საბუთების გაყალბებისათვის დაკავებული აფხაზეთის კულტურის და განათლების სამინისტროს კულტურის სამმართველოს მთავარი სპეციალისტი გამოძიების ინფორმაციით ზაზა მიქავას პოლონეთში მოქალაქეები არალეგალურად გადაყავდა. სამართალდამცველებმა სამინისტროში ჩხრეკა მოულოდნელად ჩაატარეს. ამ ეტაპზე ეჭვმიტანილია მხოლოდ ერთი ადამიანი, თუმცა არ არის გამორიცხული გამოძიების მსვლელობის სხვა პირთა ბრალეულობაც გამოიკვეთოს. ოფიციალური განცხადება ხვალგაკეთდება, მანამდე კი გამოძიების ვერსიებზე თამთა სანიკიძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში თამთა გისმენთ. დიახ, ზაზა მიქავა მისაცხოვრებელ სახლსა და სამუშაო ოთახში ჩატარებული ჩხრეკის შემდეგ დააკავეს. საბუთების გაყალბებაში ეჭვმიტანილს ადვოკატი ჯერი ისევ არ ხავს. ქრონიკისთვის ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ ანალოგიურ საქმიანობაში მიქავა ორი წლის წინაც იყო შემჩნეული. საუბარია 2008 წლის ინციდენტზე, როდესაც მან ლონდონში ხუთი მოქალაქე არალეგალურად შეიყვანა და ერთ-ერთ საბუთად გამოიყენა აფხაზეთის კულტურისა და განათლების იმდროინდელი მინისტრის ალექსანდრე აპლაკოვის არარსებული და გაყალბებული რეკომენდაცია. სწორედ ამ ინციდენტის გამო მაშინ ზაზა მიქავა კულტურის სამმართველოს ხელმძღვანელის თანამდებობიდან გაათავისუფლეს და მთავარ სპეციალისტად გადაიყვანეს. მოულოდნელი ჩხრეკა აფხაზეთის კულტურისა და განათლების სამინისტროში 17 თებერვალს საღამოს ჩატარდა. შემოწმების შემდეგ სამართალდამცავებმა კულტურის სამმართველოს მთავარი სპეციალისტი დააკავეს. ზაზა მიქავას ბრალად საბუთების გაყალბება ედება. ერთ-ერთი ვერსიით სამმართველოს თანამშრომელმა მოქალაქეთა ჯგუფი პოლონეთში არალეგალურად გადაიყვანა. საქმე ეხება საბუთების გაყალბებას, როგორც არის თქვა, დაბადების მოწმობის გაყალბება. შესაძლოა ამ საბუთებით ყოფილიყო ადამიანების საზღვარგარეთ ვიზიტებთან დაკავშირებული ამბები, მაგრამ კიდევ ამბობ, ეს არის მხოლოდ ვარაუდის დონეზე, მაგრამ რეალურად საქმის ვითარებას და საქმის დეტალებს ადგენს გამოძიება და გამოძიების დეტალები გახდება მოგვიანებით ცნობილი. სახელით გადახალდა ადამიანთა ჯგუფი საზღვარგარეთ. ქრონიკისთვის ცნობილი ხდება, რომ მიქავა კერძო ანსამბლ დიოსკურიასაც ხელმძღვანელობდა. ანალოგიური სახელწოდება აქვს აფხაზეთის ცეკვისა და სიმღერის ანსამბლსაც. არაოფიციალური ინფორმაციით კულტურის სამმართველოს მთავარმა სპეციალისტმა დოკუმენტაციის გაყალბების შემდეგ რამდენიმე მოქალაქე უცხოეთში სწორედ ანსამბლის წევრების სახელით გადაიყვანა. სავარაუდოდ ერთ-ერთი მათგანი პოლონეთიდან ცოტა ხნის წინ დეპორტირებული მოქალაქეა. ეჭვმიტანილის ოჯახი კომენტარზე უარს აცხადებს. დაკავებულის მეუღლე ამბობს, რომ ზაზა მიქავას აყვანის მიზეზი მისთვის უცნობია. რა კომენტარი უნდა გავაკეთო? მე ჯერ არავარ საქმის კურსში. მე არაფერი არ ვიცი ჯერ. ადვოკატს რომ ავიყვან, მე გეტყვით. ზაზა მიქავა კულტურისა და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სამმართველოში 2005 წლიდან მუშაობს. მთავარი სპეციალისტის თანამდებობამდე იყო ამავე სამმართველოს ხელმძღვანელი. მანამდე კი წლების განმავლობაში სოხუმის თეატრს ხელმძღვანელობდა. თანამშრომლებმა კოლეგის დაკავების შესახებ დღეს დილით შეიტყვეს. უწყებაში გამოძიების არაოფიციალურ ვერსიებზე საუბრობენ. რაღაც დოკუმენტები გაყალბდა და ანუ გაყალბებული დოკუმენტებით სარგებლობა. აი ეს გავიგე მე კომპეტენტურობის თვალსაზრისით. სკაჩი კომპეტენტური იყო თავის საქმეში, ასე მგონია. ახლა ხან გავიდა თუ რაღაც 15 წუთში. ჩეულებრივი თანამშრომლები ვიყავდა, როგორც თანამშრომლები, ისე ურთიერთობდით და ამ დონეზე ეს არანაირი საეჭო არაფერი არ შეგვიჩნდა. სტატისტიკური მონაცემებით ბოლო დროს უკვე საგრძნობლად გახშირდა შემთხვევები, როდესაც ანალოგიური სქემით, ანუ საბუთების გაყალბების შედეგად მოქალაქეთა საზღვარგარეთ შეყვანა არალეგალურად ხდება. ხო, სამართალდამცავები პირველ ოფიციალურ კომენტარს გააკეთებენ ამ ფაქტთან, ანუ ზაზა მიქავას ფაქტთან დაკავშირებით და იმ კონკრეტულ სქემასაც გამოაქვეყნებენ, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო უწყების თანამშრომელი საბუთებს აყალბებდა და ათეულობით მოქალაქე უცხოეთში არალეგალურად.